დღეს მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია DBA ჯგუფის წარმომადგენლები და ექსპერტები ყავდა ქალაქში, რომლებმაც წარმოგვიდგინეს პრეზენტაცია და გაგვიზიარეს ის გამოცდილება და წარმოადგინეს ის საშუალებები, რომელიც 21 საუკუნეში შეძლებს სენსორული ტიპის სხვადასხვა მონიტორებით მოხდეს აღრიცხვა თუ რა მავნე ნივთიერებების გამოფრქვევა ხდება ამა თუ იმ საწარმოს მიმართ. იქნება მონიტორინგი 24 საათიანი და მე ვფიქრობ, რომ აი ეს გამოცდილება, რომელიც მათ წარმოადგინეს, რეკომენდაციის სახით უნდა მიეწეროს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, რომ 2020 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული იყოს ეს ახალი მოწყობილებები.